სელფი მობაილმა ქართულ საზოგადოებას წარუდგინა ახალი საზაფხულო კამპანია ვილაპარაკოთ ნამდვილ ზაფხულზე, სადაც ყვებით და ვსაუბრობთ ზაფხულის გულწრფელ ნამდვილ სახალისო ისტორიებს. სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში ბათუმის შუაგულში შერატონის პირდაპირ მოეწყო სელფის ბრენდირებული ფერადი კაშკაშა და კოხტა სანაპირო. სანაპიროზე მოსულ სტუმრებს ყოველდღიურად ჰქონდათ საშუალება ეთამაშათ სამაგიდო თამაშები, მიიღოთ მონაწილეობა ფრენბურთის შეჯიბრებებში და მოეგოთ სელფის ბრენდირებული ნივთები. ამ ყველაფერთან ერთად იყო არაჩვეულებრივი და ძალიან საინტერესო კოლაბორაციები სოფო ტოროშელიძესთან ერთად მან გააკეთა პოდკასტი, რომელსაც ჰქვია პლატფორმა 315. პირველი პოდკასტის სტუმრები იყვნენ ზურა ჯავახია და საბა ზატალაშვილი და მეორესი თამადა და ლექსო რატიანი. საუბრობდნენ იმაზე, რაც ყველაზე მეტად აინტერესებთ და აწუხებთ და ამავდროულად სელფის სანაპიროს დამსვენებლებისთვის ჩაატარეს პატარა კონცერტები, რომელიც შემდეგ ასევე მიუზიკ ვიდეოებად დამონტაჟდება და ეს ყოველთვის იარსებებს და მან მიხარია, რომ ამ ადგილიდან ისე იარსებებს ეს ვიდეო. სელფის სანაპირომ კიდევ უფრო მეტად გააფერა და ისედაც ფერადი ბათუმი და შექმნა საუკეთესო ზაფხულის გამოცდილება.